გამარჯობა, მე ლილუ ვარ და ახლა საინტერესო ამბებს მოგიყვებით. კარნეგი-ჰოლის ცნობილმა დარბაზმა პირველ ქართულ ქორეოგრაფიულ ანსამბლს სუხიშვილებს უმასპინძლა. ღონისძიება ამერიკული მედიის ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა. ანშლაგით ჩატარებულ კონცერტს ჰოლივუდის ლეგენდა რობერტ დე ნირომ მეუღლესთან ერთად დაესწრო. აღფრთოვანებული ვარსკვლავი ანსამბლის ხელმძღვანელებს კულისებშიც ესტუმრა. თამუნა ამონაშვილი და რეზი არჩვაძე თავიანთ ახლად დაბადებულ ტყუპებთან ერთად პირველად გამოჩნდნენ საზოგადოების წინაშე. საუცხოო ტყუპების მელანიასა და იონას დებიუტმა მაყურებლის აღფრთოვანება გამოიწვია. ნუცა ბუძალაძემ რინოპლასტიკა ჩაიტარა. მომღერალმა ინფორმაცია თავად გაავრცელა სოციალურ ქსელში და გამომწერებს ახალი იმიჯი გაუზიარა. მომღერალმა და წამყვანმა ბაბი კირკიტაძემ სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სახელმწიფოს ფულით არასდროს დაუსვენია და არც მომავალში აპირებს. ტყელში ამოვიდა თქვენი ზნედაცემული ჭორიკნობები, წერს მომღერალი ფეისბუქზე. ნინო ჩხეიძემ სუნამოების საკუთარი ხაზი ნინო ჩხეიძე ნომერი პირველი გამოუშვა. სუნამო საფრანგეთში მზადდება. როგორ ამზადებენ მის სუნამოს, კადრები მომღერალმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. რეალითი შოუ ჰაუსი კიდევ ერთმა მონაწილემ დატოვა. პროექტს მარიამი გამოეთიშა. ჰაუსის დატოვების შემდეგ მარიამი მიმართვა გააგრძელა. ამ და სხვა ბევრ საინტერესო ამბავს პრაიმ ტაიმის გვერდზე წაიკითხავთ. მე კი ბედნიერ განწყობას გისურვებთ. შეხვედრამდე.